რომელ ქართველ პოლიტიკოსს ქალს ანიჭებთ უპირატესობას? განათლების მინისტრს. სანიკიძე. სანიკიძე. წულოგიანი. კი. არც ერთ. არც ერთ. არც ერთ. ისევ აი როგორც პოლიტიკოსი, ისევ ალბათ უფრო ნინო ბურჯანაძე. აი ზურაბიშვილი მართლა არ მომწონს. ძალიან ისეთი კაი პოლიტიკოსია ნამდვილად. წყალწაღებულია სულ ყველა მაგარი. ქალი ახლა მეტი ვიღაცა ბურჯანაძე ახლა ამ თუში. ირმა ინაშვილი. ეს მებრძოლი საქართველოს ჟანადარგია. ჩემთვის მაგალითად თქვი როგორც პოლიტიკოსი ეკაბესელია რა თქმა უნდა. აი მეგრელი რომაა, მაგიტო. ნაშოშე მეგრელი, ნასწეულია და ეს მისას ცხოვრება. ეკაბესელია მანში. აი წულუკიანის ინტელექტს პატივს ვცემ ნამდვილად, საოცარი ლოგიკის ადამიანია. ინაშვილი არა. სალომე ზურაბიშვილი საკმაოდ ერუდირებული ქალი. ლეკვი ლომისა სწორია, ძუ იყოს თუნდაც ხვადია. ყველა კარგ პოლიტიკოსს მივესალმები, მაგრამ გამორჩევით, როგორც თქვენ მეკითხებით, როგორ გითხრათ ახლა, ნინო ბურჯანაძეს უფრო მივცემდი უპირატესობას, იმიტომ რომ დადუღებული მაჭარია.